მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია სალტე, დღეს ჩვენ ბატონ ვახტანგ მაისაიასთან ერთად ვისაუბრებთ საშინაო და საგარეო პოლიტიკის საკითხებზე. საინტერესო მოვლენები ვითარდება, დავიწყოთ შიდა ჩვენი შიდა პოლიტიკით. მმართველმა პარტიამ მკვეთრად შეცვალა თავისი პოლიტიკა, ესე იგი ნაციონალური მოძრაობის დაქვემდებარებაში მყოფ ტელევიზიებთან მიმართებაში. ბატონი კობახიძის ვიზიტმა, ესე იგი, პატივცემულ გაბუნიასთან ძალიან მძიმე შთაბეჭდილება მოახდინა მათ შორის ოცნების მომხრეებზეც, ვინაიდან ახლა გაბუნიასთან მისი ესეთი ვიზიტი, ესე იგი, ერთის მხრივ იყო, რა თქმა უნდა, ჟესტი გარკვეული, ესე იგი, მოსახლეობისთვის, რომ არსებობს გარკვეული ტიპის ესე იგი ახალი ტიპის კოჰაბიტაცია მმართველ პარტიასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, როგორც მე ვიცი, ხვალ ბატონი კობახიძე აპირებს ამჟამად უკვე ინგა გრიგოლიასთან მივიდეს. რას მეანიშნებს თქვენი აზრით, აი ასეთი ტიპის ცვლილება ნაციონალურ მოძრაობის მედია საშუალებებთან მიმართებაში მმართველი პარტიისა? პირველში მოგესალმებით, მივესალმეთ ჩვენს ტელემოყურებელს, მოგესალმებით ბატონო სოსო. ჩემს ყოველთვის დიდი პატივია ამ ტელევიზიაში მოვიდე, ის როგორც მშობლიური კერაში მოსვლას და შეიძლება გავაიგივო და ესაც არის. და მინდა თქვა, შენერა ძალიან საკარად მოახდინეთ ესე ვთქვათ ერთგვარი ანტურაჟი და კარგად მოახდინეთ მოკლე ოპერატიული ანალიზი. აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ძალიან უცნაური იყო დაუშვათ კობახიძის ხილვა გაბუნიას ეთერში, ეს იყო მე ვიტყოდი პოლიტიკური შოკი და აბსოლუტურად მართალი ხართ, უფრო მეტად მისივე მომხრეების ბანაკში. და ხვალაც კიდე შესაბამისად ანოგირ ვოიაჟი და როგორც ჩანს ალბათ გაიხსნება კიდე ფორმულას მიმართულებითაც ამაში მეჭვებარება უკვე აბას სანაიასთან და დაუშვათ იგივე გიორგი თარგამაძესთან რას უკავშირდება ამისული ფენომენი ამისული ფენომენი უკავშირდება იმ მომენტს რომ ქართული ოცნება არის სრულ პანიკაში და აგონიაში და როგორც აგონიაში ჩავარდნილი პოლიტიკური ძალა ასე იგი ისინი ცნობენ რაღაცნაირად ესე იგი გამოსავალ იპოვონ ჩვენი ვარაუდი, ჩვენ ვამბობთ, რომ გიორგი ახალი არავის პროექტი არ არის და არც მithumetes ბიზნესმენის აბსოლუტურად გამართლა და ესეც არის, იმიტომ რომ გიორგი ახალიმ დამოიწყო საკუთარი თამაში. ახლა ვინ დგას და ვინ რომელი ძალები დგას მის უკან საკესაურის თემაა. ჰიპოთეტურ დონეზე შეიძლება ვარაუდოთ, მაგრამ ეს მომის არა ქვია, ისე როგორც დაუშვათ ქართული ოცნების უკან და მისი დაუშვათ იგივე მარადიული ასე ვთქვათ უხილავი ხელის უკან რომელი ძალები დგას, ეს შეიძლება შევეხოთ სავარაუდო დონეზე. ახლა ბუნებრივად მტკიცებით მომენტი ამას ვერ გამოთ, მაგრამ სავარაუდო დონეზე შეიძლება წარმოაჩინოთ და მინდა აღვნიშნო ის, რომ დაუშვათ იგივე აი იმ კონფიგურაცია, რომელიც უკავშირდება ლევან მასაძის გამოჩენით, როგორც ჩანს კონფიგურაცია შეცვალა მთლიან პოლიტიკურ არენაზე. პირდაპირ გითხრათ, რომ ისეთი აზრიშება შთაბეჭდილება, რომ კობახიძე იმეორებს რუსეთის რუხი კარდინალის პოლიტექნოლოგიის ვლადიმერ სურკოვის ანალოგიურ ნაბიჯებს. შეგასწავლეთ 2005 წელს სურკოვმა შემოიტანა იდეა, რომ სახელმწიფო სათათბირო და უნდა არჩეული ყოფილიყო პროპორციული სიით და შესაბამისად კონსტიტუციის შესაბამისად შეიტანა. ანუ ეს რაც კობახიძემ შემოიტანა კონსტიტუციაში, არის წინა რუსული ტექნოლოგიური მოდელი, რომელიც დამკვიდრდა და სხვა შემდგომშიც იგივე აი გავრილოვის ღამე და ასე ესეც სურკოვისეული მოდელი იყო. მაშინ სურკოვი როგორც ჯერ კიდევ გავრილოვის ღამის დროს იყო გავლენიანი ფიგურა და მინდა გითხრათ, რომ გავრილოვის ჩამოყვანაც არ იყო შემთხვევითი. იმიტომ რომ ჯესეთის გავრილოვის ისეთი დაქვეყნა მოუწყეს და ისეთი პომპეზურობით შეხვდნენ, რომ გასაგები იყო, რომ ჯესეთის გავრილოვის ჰქონდა სამი ფაქტორი. რატომაც ის იყო მნიშვნელოვანი ამ დაჯგუფებისათვის, მათ შორის დაუშვათ იგი კობახიძის კლანისათვის. და იქ კიდე გამოიკვეთა რამდენიმე სხვა კუცნაშვილისა და სხვათა ინტერესები, უკვე ბიზნეს ინტერესებით ეს აშკარა იყო. პირველი, რომ ესე იგი გავრილოვის შემოყვანა იყო თავარი დიდი ინვესტორის შემოსაყვანად, იმიტომ რომ გასულ უნდა გითხრათ, რომ ბატონი გავრილოვი არის ნეშტოკ ბანკის ასე ვთქვათ დიალოგის საბჭოს წევრი. მას კაი კონტაქტები აქვს გაზპრომ ბანკშიც და საკმაოდ ასე ვთქვათ ბიზნეს ასე ვთქვათ არის მართლმადიდებელი ბიზნესმენის ასე ვთქვათ ასოციაციის წევრი, ეს საინტერესო მომენტია, ეს ერთი ვარიანტი და ბუნებრივია გავრილოვის შემოყვანა იყო საკმაოდ დიდი ფულიანი ასე ვთქვათ ინვესტორის შემოყვანა, რუსული ინვესტორის შემოყვანა, რომელიც ახლოს იყო დაუშვათ ოლიგარქიულ ასე ვთქვათ ოლიგარქიულ წრეებთან, რომლებიც დაუშვათ არიან გამოირჩევიან ასე ვთქვათ მემარჯვენე პატრიოტული ასე ვთქვათ ორიენტაციის მმართველები, თუმცა და არიან ახლოს კრემლთან, ეს ერთი. მეორე, გავრილოვის შემოყვანა იმიტომ მნიშვნელოვანი, რომ როგორც ჩანს, ბიზნესმენებს ჰქონდა ინფორმაცია და ეს ინფორმაცია შეიძლება მას გონია, რომ მარტო მანიცის და ის არის მხოლოდ ჭკვიანი და სხვები როგორც იტყვიან საქართველოში არ ვერერკვევიან რუსეთის პოლიტიკაში, მას ესეთი იმიჯი გააჩნია, რომ ეს ყოვლისმფლობელი არის და რუსულ პოლიტიკაში სხვები არის რუსულ პოლიტიკა. ჩამოყვანილი იქნა იმის გამო,
რომ ასე ვთქვათ, როგორც მოგეხსენებათ, ბატონი გავრილოვი არის რუსეთის შემდგომ პუტინის მემკვიდრის პირადი თანაშემწე და პირადი მეგობარი. ეს არის ალექსანდრ დიომინი. ალექსანდრ დიომინი ეს არის უკვე პუტინის ოფიციალური მემკვიდრე. ტვერის გუბერნატორი. დიახ, აბსოლუტურად, რომელსაც პუტინი ამზადებს თავის მემკვიდრედ, მართალია ეს საკმაოდ კარგად ფუთავს მას და კარგად იმუშავა, რა ქვია, აკეთებს ჟონგლირებას და როგორც ჩანს, დაასახელებს დაახლოებით 2020 წლისთვის, დაახლოებით ასე ბოლო პერიოდში, როცა ის გადადგება, ბოლო მომენტში დაასახელებს, როგორც ყოველთვის. ოპერაცია მემკვიდრე, ხო, მაგრამ ის რომ დიომინი საკმაოდ აძლევენ ბიდ კარბანში გასაგებია, იმიტომ რომ დიომინი არის რუსეთის ეროვნული გმირი, დიომინი არის ყირიმის ჰიბრიდული სპეცოპერაციის, ასე ვთქვათ, შემქმნელი. ის იყო პირადი დაცვის უფროსის მოადგილე და ბუნებრივია პირადად იცნობს პუტინს და შესაბამისად მის ოჯახის წევრებსაც და ყველა საიდუმლოება იცის მიცი. ამავე დროს და ასე ტულის გუბერნატორობა არ არის შემთხვევითი მომენტი, ტულაში არის ფაქტურად მთელი რუსეთის სამხედრო სამართლო კომპლექსის დაახლოებით 20% თავმოყრილი და ის საკმაოდ ძლიერი და საკმაოდ ფულიანი, ასე ვთქვათ, სარგებლიანი, ფინანსურად ძლიერი რეგიონია. და სწორედ აი ამ პიროვნებასთან როგორც ჩანს გასვლას აპირებდა ყობახიძის შემადგენლობა და რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილი თავისი შემადგენლობასთან ერთად. თავისთავად ცხადია, როგორც ეს გასაგებია. მესამე ფაქტორი ის იყო რომ როგორც ჩანს გავრილოვმა ყოფილიყო უშუალო პირდაპირი მეკავშირე, ასე ვთქვათ, საქართველოს დაუშვათ იგივე მართო პოლიტიკურ პარტიას და კრემლის დაუშვათ კლანებს შორის. ანუ ეს მას ეს ფუნქცია როგორც ჩანს ან კრემლმა მიანიჭა და იმიტომაც ეგზომდა ეს საკმაოდ ლაღად, იმიტომაც დადიოდა საქართველოს ქართულ პარლამენტში და მე შემდგომში აღმოჩნდა იმ სავარძელში, სადაც სვიად გამსახურდიამ გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა. ანუ ეს გასაგებია გავრილოვის პასაჟი, დაუშვათ და ყობახიძის ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი უასვიასი, ეს გასაგები მომენტია. ეხლა რა ხდება როგორ სიტუაცია ამ ეტაპზე? ბოლო სოციოლოგიურ გამოკითხების მეშვეობით, რომელიც ყოველთვის ჰოლდინგი ჯორჯიან ტაიმსმა ჩაატარა, მართალია აქ იყო გამოკითხული 100 ადამიანი, მაგრამ თითქოს ეს არაფერს არ ნიშნავს სოციოლოგიურ გამოკითხვენ ჩემგან მოგხსენებად, მაგრამ იმ ფონზე, როდესაც არის საპარლამენტო მოდელი, როდესაც პოლიტიკურ პარტიების ხელშია, ვთქვათ, ძალაუფლება, და ამავე დროს 100 ადამიანი ეს არის ტენდენციის დამაფიქსირებელი, თუნდაც გამოხატველი მიმართულება, რაც შემდგომში შეიძლება პირდაპირ კორელირდება, როცა დაიწყება სერიოზული არჩევნები. აი ამ გამოკითხვის შედეგად ძალიან გამოკვირვა უკვე სხვა კონტექსტში ბუნებრივია, რომ 4 პოლიტიკურ პარტია იქნება პარლამენტში შესული. ეს დღევანდელი მონაცემები, დღესვე არჩევნები ეს იქნებოდა, მაგრამ მე მგონი არ შეიძლება დიდად სიტუაცია, როცა იქნება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, დეფამს ფსონს რომ ალბათ მარტში, აპრილში ჩატარდება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ქართული ოცნება ისე აიღებს დაუშვათ 53%-ს, როგორც მე თქვენ ბატონ სოსო ახლა დავლაჩქავს ჯომოლოგმას მთას. აი ესე როგორც ვიყოფებით აი ამ ვითარებაში. აქედან გამომდინარე, როგორც ჩანს, აქ 4 ძირითადი პოლიტიკური პარტია, ქართული ოცნება, ნაცმოძრაობა, გახარია და ლევან მასაძე. აი 4 პოლიტიკურ პარტიას აქვს რეალური შანსი საკმაოდ, რა თქმა უნდა, ქართული ოცნება დიდად ვერ შევა ბუნებრივია და მისი ასე ვთქვათ, მე ვთქვი იმპერატორობის ზეიმი აბსოლუტურად უკვე დაისის მართულებით მიდის. და ეს კარათ ესმიან ქართული ოცნების დღევანდელ ლიდერშიპს, განსაკუთრებით ვინც დარჩა ბუნებრივია, ეს არის ყობახიძის დაჯგუფება და ირაკლი ღარიბაშვილის დაჯგუფება ბუნებრივია, თუმცა კი სხვა დაჯგუფებები არიან, ეს ორი დაჯგუფება ახლა კალაძე როგორც ჩანს ჩაეხსნება მალე აი ამ მიმართულებას და გამოჩნდება კიდევაც არ ამგონია მან მეორად იყაროს თბილისის მერის ასე ვთქვათ არჩევნებზე და ის საკმაოდ მე ვიტყოდი ჩამოცილდა პოლიტიკურ ასპარეზს, არ გამოდის არც ერთ იმაში, უფრო ცდილობს რომ იყოს დაუშვათ შილში და მით უმეტეს გახარიასთან თუნდაც ლევანსაც მართლა არაპირებს რომ გაიფუჭოს ურთიერთობები ჩანს კიდევაც მისგან დაუშვათ თუნდაც გახარიას მიმართ ასეთი მე ვიტყოდი ასეთი მაღალი ტონის საუბარი და ესე უკმე საუბარი ჩვენ არ გაგვიგია და მე მგონი არც იქნება ამისი ვთქვათ ვერც ამის მოვისმენთ და როგორი სიტუაცია ამ ფონზე რა თქმა უნდა ის რომ ესე იგი ქართული ოცნება არ შევა და კოალიციურ მთავრობა უნდა კოალიციური ჩამოყალიბების ყველა ვარიანტით 4 პოლიტიკური პარტია ვერ ქმნის იმდენ ხმებს რომ დაუშვათ გადაუსწროს ერთმანეთს დღევანდელი სიტუაცია არ განმეორდება პირდაპირ კეთილს არის მე ვიტყოდი რაც გინახავს ვეღარ ნახავ ისიც მე ვიტყოდი 50% როცა ქართულ ოცნებამ დაიწერა 8% იყო გაყალბებული 10% იყო წმინდა ადმინისტრაციული რესურსი და მაქსიმუმ ქართულ ოცნებამ იყო 30% ამ არჩევნების ფონზე ეს არის აი დამტკიცებული ვარიანტი ეს იმ ფონზე
როდესაც ქართულ ოცნებას ყავდა, როგორც იტყვიან, ოქროს დინამო თბილისის გუნდი. აი, გუცაევი შენგელისა და ახალკაცის ოქროს, ასე ვთქვათ, ისა რა ქვია, დავარქვათ ამას. გუნდი ყავდა, ხო? როდესაც პულში იყო დაუშვათ თვით, ასე ვთქვათ, ბიზნესმენიშვილი, გამწევი ლოკომოტივი იყო გიორგი გახარია, რომელსაც მაღალი პოპულარობა ჰქონდა და მან გამოიჩინა, როგორც ასე ვთქვათ, კარგი მენეჯერი, ახლა ეს უნდა ვაღიაროს შესაბამისად, ეს ასე იყო, განსაკუთრებით კოვიდთან ბრძოლის პერიოდში. ახლა შესწავლები ყველა საქმე და ბუნებრივია ექნება, მაგრამ რეალურად სხვებთან ფონზე ის მკვდარი პრემიერ-მინისტრები რო იყვნენ, რა ქვია, სამი იმათთან შედარებით ყოველ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, თან ყველა ცენტრუმეტი რო გახარიას ერთი აქვს პოზიტიური თვისა, მან იცის როდისნა იყოს პასუხისმგებლობა. პასუხისმგებლობის აღების ის ამას უკან არიხევს, შეიძლება პასუხისმგებლობა დაუშვათ იყო შეიძლება ძიმეტვით თუ არ იყოს, ის ყოველ შემთხვევაში ამ ნაბიჯზე მიდის. ყოველ შემთხვევაში ეს გააჩაც წინა დაუშვათ იგივე მართველებს ეს მომენტი არ ქონდათ. ნუ თუ იგივე ბიზნესმენიშვილს თუ არ შევეხებით, ხო? გასაგებია ბიზნესმენიშვილის მერე ყველაზე ეფექტური პრემიერ-მინისტრი იყო გიორგი გახარია. ესეც ფაქტია. მეტნაკლები ისო ვილაპარაკოთ, ხო? ნუ შეიძლება ეს დავისაგან, მაგრამ მე ვამბობ როგორი ქვეყანაც არის ესეთი პრემიერ-მინისტრების ფონზე. ამ ფონზე რა თქმა უნდა, თორე ხა გახარიაც არა идеალური პიროვნება და შესაბამისად იგივე ჩვენი ქვეყნის საერთოდ პარამეტრებს ვერ ხედავ პრემიერ-მინისტრობის მუშაობის შეფასების. ნუ არ ვერ ხედავ, როგორ შევაფასოთ მოგუკაცრავოთ ბედბედს. კი, რა თქმა უნდა. ესე იგი რა პარამეტრების მიხედვით უნდა შევაფასოთ? უნდა ფასდებოდეს წესით მთავრობის მუშაობა ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებით. საგარეო პოლიტიკური წარმატებებით, წესრიგის დამყარებით და ასე შემდეგ. ჩვენ ვერც ერთ ამ პარამეტრში ვერ ვხედავთ გაუმჯობესებას ვერც ერთი პრემიერის დროს, მოდი ასე ვთქვათ. შესაბამისად და ამის გარდა გვიხდება საუბარი იმაზე, რომ თვითონ ეს სისტემა, რომელიც შექმნილია, არ აძლევს ადამიანებს დაუშვათ აი, სწორია. ალტერნატიული მიდგომების რეფორმირების საერთოდ ყველა ინიციატივა, რომელიც მეინსტრიმიდან არის გამოსული, არაფორმალური მართლობის მომენტი როგორ იყო, იცით ახლა მე ამასთან ვკითხავ რუსულ პოლიტიკურ ქრონიკებს, აი ძალიან ბიზნესმენში მართლობა ძალიან პუტინის მართლობას, რომ გავსვათ ერთ პერიოდ პუტინი რო წავიდა, ასე ვთქვათ, მე ვიტყოდი, საერთოდ დაიკარგა 2012 წელს აპატიას ჩავარდა და საერთოდ დაიკარგა 4 თვე პუტინი საერთოდ არ იყო და ფაქტობრივად სისტემა მოიშალა. იმიტომ რომ გადაწყვეტილებას ვერავინ ვერ ეხებულობდა, პუტინი წაწეყო შილში იყო და ფაქტობრივად ყველა გადაწყვეტილებას წყვეტდა პუტინი, ასე ვთქვათ, ხო? ის იყო ფორმალური, არაფორმალური ორივე მომენტი გაერთიანებული. აქაც ჩვენთან იყო არაფორმალური მართველი, რომელიც იღებდა გადაწყვეტილებას, მის გარეშე არაფერი არ აკეთებოდა, იმიტომ რომ ბიუროკრატიული აპარატი, ხო, მოხდა. სააკაშვილის პერიოდში ბიუროკრატია ასე მუშაობდა და გარკვეულწილად რაღაც დონეზე იღებდა გადაწყვეტილებების მოდელს, ხო? ედუარდ შევარდნაძე ხო? ინსტიტუციონალურად იყო ვალდებული ემართა. ბუნებრივია. თუნდაც ემართა კარგად მეორე საკითხია. ეს მომენტი, მაგრამ ხა ედუარდ შევარდნაძესაც მე თვითონ ვიყავდა ბიუროკრატიული აპარატის უშუალოისა წევრი და ვიცი როგორ იმართებოდა. ხოდაშორის აი ყველაზე ორი ინიციატივა, რომელიც დაუშვათ ჩვენ წარუდგინეთ, მე და მახვილაში წარუდგინეთ იგივე ერგინეთის ბაზრობის გახსნა, რომელიც მე დიდი შედეგი მოიპოვა და სუამის ინიციატივა, ეს ჩემი გაკეთებულია ჩემი და მახას გულაშვილის. ამან საკმაოდ იმუშავა. ედუარდ შევარდნაძე გაიტანა უშიშროების საბჭოზე, ყველა მხარე დაუჭირა და მივიღეთ ორი საკმაოდ სერიოზული პროექტი, ხო, რომელსაც მე დიდი მიღწევა შექმნა, ანუ ქართულ პოლიტიკურ ეკონომიკურ სივრცეში, ხო? მაგრამ იქ მუშაობდა ზვია გამსახურება, უბრალოდ ვერ მოვასწრო ელემენტარულად გასაგებია ზვია გამსახურება ეს რა ის არც იმაშებოდა და ნუ ეს გარდამავალი პერიოდი იყო და ეს გასაგებია. მაგრამ აი დღევანდელი ბიუროკრატია აბსოლუტურად მკვდარი. აბსოლუტურად მე ვიტყოდი, იმიტომ რომ ერთი ადამიანზეა ჩამოკიდებული და აი ესეც, მაგრამ ამ იმაშიც ასე თუ ისე მეტნაკლებად, ნუ ასე თუ ისე ინიციატივების ისა, ნუ გახარიას უფრო მეტი ქონა ვიდრე დანარჩენ სამს. ერთი ადამიანზე ჩამოკიდებული რო არის, ეს კი არ არის ისეთი პრობლემა. ერთ ადამიანზეა ჩამოკიდებული, ჩვენს გასაგებია ყველა. არის ტექნოკრატია, ის პოლიტიკოს არ არის. ის არის ტექნოკრატია. ამის გარდა ერთ ადამიანზე ჩამოკიდებული არის, მაგრამ მისი მართვა არ არის ესე ინსტიტუციონალური. აი, ზუსტად, აბსოლუტურად. განპირობებული, ანუ მას როცა უნდა მართავს და რასაც უნდა მართავს და რასაც უნდა არ მართავს. ანუ ის განიხილავს თავის ჩართვას ქვეყნის მართვაში როგორც წყალობას. აბსოლუტურად გეთანხმებით. აი ეს მოდელი სწორედ არის ის ძალიან ძიმე რამ, რაც ამას ის დარწმუნებული ვერც აცნობიერებს, იმიტომ რომ ვინაიდან თავისი სტატუსი, ქონებრივი, მისი დაუშვათ წარსული, მისი დაუშვათ აგენდა
აგენდა თავის შესახებ, აგენდა თავის შესახებ, რომ დაუშვათ. მესამე ბატონსო, მე გეტყვით რომ ბიძინა ამაშვილი მართავს სახელმწიფოს კორპორატიული ბიზნეს მართვის სტანდარტების მიხედვით. ისეთ როგორც რუსულ ბიზნეს გარემოს შეესაბამებოდა. ანუ ეს არის აბსოლუტურად კორპორატიული ბიზნეს სტრუქტურის მართვის მოდელი. ეს არის, ბოლო გადმოიტანა მან სახელმწიფო სტრუქტურაში და ამით სახელმწიფო ბიუროკრატიასთან მოშალა. ანუ ჩათვალე რომ დღეს საქართველოს იმართება კორპორატიული მართვის წესების მეშვეობით რა. ეს არის. აი ამ კუთხით არის და ბუნებრივია დეპარტამენტი მენეჯერი. აი ზუსტად, ეს შვასკა თუ მენეჯერმა გამოიჩინა რაღაცა ინიციატივა და რაღაცა და ეს დაუშვათ დაემთხვა მართველის იმას აქვიემას, კი ბატონო, მიოდეს თუ არ დაემთხვა, შეხედულება თუ არ დათხვა, შენ წავიდეს, ხო? იმიტომ დაქერებული ის თქვა მართველია, რომელიც იყო მენეჯერი დაქერებული პიროვნება და ბუნებრივია ესე აწყობილი სისტემა. არც ერთი იმის დროს პრემიერ-მინისტრის გადაყენების დროს ჩვენ რამდენი პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილის პირველი კადენცია შემდეგი მისი რა ქვია კვირიკაშვილის და ბახტაძე შემდეგ ახალია და ახლა ისევ ღარიბაშვილი ხუთი პრემიერ-მინისტრობა ხო არც ერთი ამ კადენციის დროს ნუ ხა მეხუთეჯერ ღარიბაშვილი უმერთმა კარგად ამყოფოს და მოთითხანს მაგრამ ახლა არც ერთი ამ კადენციის დამთავრება არ მოხდა კონსტიტუციით გაწერილი და უშუალოდ პროცედურების და როგორ გადაყენება არავინ არ იცის რატო გადადგნენ განსაკუთრებით ბევრი კითხვები არის ღარიბაშვილის პირველ გადადგომასთან კვირიკაშვილი გადადგომასაც ასევე ბევრი ის არის ვინ გადააყენა არა ყველა ბახტაძე ან როგორ დააყენეს ბახტაძე საერთოდ პარივენოგზე იყო უკაცრავ კარადაშოვსაფია ბუნებრივია გაუკვირველი იყო რაჟუაში ხო ნუ ეს ვთქვათ როგორც ჩანს მაშინ უკვე ბიზნესმა დაჭირდა რომ ემართა უკვე პირდაპირი მართვის ეს ვთქვათ მეთოდით იმპერიის პერიოდში ბიზნესმა მართლა პირდაპირი მართვის მეთოდით ანუ პირდაპირი ეს ვთქვათ ისე ვთქვათ არა ეს ვთქვათ დავაკვეთ ამას ხო პირდაპირი მართვის მეთოდით მართავდა უკვე ქვეყანას ბუნებრივია ნუ ნომინალი დაუშვათ იგივე პრემიერ-მინისტრის როცა მობეს და მე შესაბამისად გახარია იმიტომ გადმოიყვანა სხვადასხვა რომ მან ასე ვთქვათ შეძლო დაუშვათ იგივე ბასიანისა და ასე 20 ივნისის ასე ვთქვათ მოვლენების როგორც იმას ესმოდა პრობლემის მოგვარება მე ვამბობ მისი გადასახედიდან თორე ხომ ბუნებრივია თორე ორი კრიზისი ფაქტურად გამოდის რომ გახარიამ გადააბურა ახლა მაშინ მისი ბოდიშიც მოხდა და მისი უკან დახევა და ტაქტიკური დახევა და შემდგომში ბასიანის პრობლემის ზოგად კონტექსტში განვითარება და უშუალოდ მე ვიტყოდი რევოლუციურ ტალღიდან ეს ვთქვათ ევოლუციური მართულებით ფაქტია 20 ივნისაც მან ფაქტურად დააფიქსირა რომ უშუალოდ იგივე ერთგულების ელემენტის კუთხით მან მიიღო გადაწყვეტილება თავი-თავზე აიღო დღესაც ის ამბობს რომ ის არ ამბობს და უშუალოდ გადაწყვეტილება მიიღო რომ მაშინ თავი-თავზე აიღო მან თქვა რომ მე გავეცი ბრძანებაო ხო მე ესე მახსოვს კი მასო თავი-თავზე აიღო შეიძლება ბრძანება მაგას გაუწია ისტორია ძალიან ბევრი ისტორია მაგალითად იგივე ბასიანის თემასთან დაკავშირებით ყველამ კარგად იცოდა რაც ხდებოდა ბასიანში კი რა თქმა უნდა ყველამ კარგად იცოდა შესაბამისად სრულად გაუგებარი იყო ის ფორმები რომელთაც მოხდა დაუშვათ ის ცნობილი სპეცოპერაცია კი გეთახმები გაუგებარი იყო ვინაიდან ახლა იქ წამლის მოძრაობა და წამლის უკანონო ან წამლის ან ნარკოტიკების უკანონო მოძრაობის შესახებ ყველაფერი კარგად იცოდა არსებობს ობიექტური თვალთვალისა და დაწერისა და რა ვიცი ლამის ღია ეთერში შეგიძლია ეს ყველაფერი გააკეთო სრულად გაუგებარი იყო იქ როგორ გაუგებარი არ იყო მე შეგავსებდა მაშინ თუ გავცხოთ ვინმე ემონიჩუნის მაშინ პარტიამ ქართულოსმა შემოაგდო იდეა ნარკოტიკების ლიბერალიზაციის შესახებ. მიდიოდა ამ კანონზე მუშაობა, კანონის უკვე პირველი მოსმენით იყო მიღებული. ანუ რა ხდებოდა, ანუ მათი თვითონ აი წამლების გადაადგილება უნდა ძირფესთან შეცვლილებოდა და ბასიანი იყო ერთ-ერთი ბარიერი, რომელიც ამას უშლიდა ხელს, ბუნებრივია ბასიანის პრობლემა მოგვარებულიყო. აი ამ კანონის მიღების შემთხვევაში, ხო, იმიტომ რომ იცვლებოდა თვითონ პრინციპი. ანუ სახელმწიფო იღებდა მონოპოლიას წამლის წარმოებისა, ხო? ეხლა როგორი ტიპის სახელმწიფო, როგორ წარმოებდა და როგორი ტრანსპარენტობის საუბრის თემაა და უშუალოდ აი როგორც კოლუმბიის ვარიანტი, სადაც კარტელი და უშუალოდ კარტელები არის, მაგრამ სახელმწიფოც არის ჩარეული და სახელმწიფოც ახორციელებს და უშუალოდ ნარკოტიკების წარმოებას და მის გაშლას და მე მათ შორის მიდის და უშუალოდ იგი ომები, ხო? ეს ხალხსასახმია, როგორ იმას მიიღებდა. კიდე კაი, ისიც შეჩერდა, ესეც შეჩერდა. ესეც საინტერესო მომენტია. ყოველ შემთხვევაში მხარეები შეთანხმდნენ და მე გაუკვირველი ხარ, მე წამლებისა საერთოდ არ მაინტერესებს, ჩემ ცხოვრებაში ნარკოტიკი არა, სიგარეტი არ მომიწევია და მესად გეტყვით, ფერგანაშოცა ვიყავ, სადაც უშუალოდ ორიგინალში მოდის ეს მე ყაყაჩო, იქაც მე საერთოდ უარი უთხარი და მასოს ერთი აკსაკალი 100 წლის
ესე იგი ჩემი მეგობრის ბაბო იყო და იყო გაკვირებული კაცო, ესე იგი მე პირველად დავინახე ამ ხელა წლისისა ვარო, რომ ადამიანები ჩამოვიდესო და ყველაფერზე უარი გვიქნაო და ხოლო ჩაი და ის ლიპოშკები მიირთო და წავიდაო. არა და ის იქ კულტურის ნაწილია. კულტურის კი არა, ის არის ფაქტობრივად მექა. იქ ანუ ფერგანა, ჯელაბადი, კანდაგარი, ეს არის ოქროს ის არის, სადაც ორიგინალში მოდის და მე მახსოვს ესეთი, როდესაც ნაკინიც მოიტანა და ბურბუშელებიც კი იყო გაკეთებ. ჩემს ეს იყო მართლა შეიძლება შოკი. მაგრამ იქ რო ვიყავ, იქაც არის საქმე, ახლა სიგარეტე მომდამტები სათორმეტელს წამლის ამბავი და როგორ არის რაღაც არის ეს, მაგრამ ეს სხვა საქმეა, მაგრამ მოდი ისე დავუბრუნდეთ იმ ვარიანტში, რომ ეს მომენტები უკვე იყო. მეორე და 20 ივნისის იმას დაკავშირებითაც ყოველ შემთხვევაში მან აიღო თავისაზე პასუხისმგებლობა. ხა ბრძანება გასცა თუ არ გასცა ეს საკისაუბროს თემა, მაგრამ აიღო პასუხისმგებლობა და ყოველ შემთხვევაში სიტუაცია ასე თუ ისე ჩაცხრა, ხო, მეტნაკლებად ასე რომ ველაპარაკოთ. მართალია ეს ტრაგიკულ შედეგებით დასრულდა რაღაცა ყოველ შემთხვევაში ეს სიტუაცია ასე თუ განელდა, ხო? ამიტომ ამ კუთხით ბუნებრივია, როცა ბიზნეს იმაშოს უკვე მობეზდა, აი რუჩნოია სხვა თან ხელის მართვის მართვა, ну დააყენა ყოველ შემთხვევაში შედარებით ეფექტური მენეჯერი, იგი სხვა ეს დაადასტურა კოპაკიძებას. კოპაკიძემ თქვა რომ აქტუალურად შენასა მინისტრის 20 ივნისს მე გადაწყვეტილი იყო რომ უნდა წასულიყო საერთოდ გახარია, მაგრამ ბიზნესმენმა მიიღო სულ გადაწყვეტილი, იმიტომ რომ მან ნახა რომ ორივე შემთხვევაში პასუხისმგებლობა მან საკუთარ თავზე აიღო. და ასეთი ადამიანების ის არა, იგივე რაც პუტინმა გააკეთა, პუტინს მეთქი აფერა გააკეთა. პუტინმა თავის დროზე იმით მოაწონა თავი დაუშვათ ბორის იელცინის და მის ოჯახის წევრებს, ეგრეთო ოჯახის წევრებს, რომ პუტინმა თავის დროზე დაუშვათ გვერდში დაუდგა, ორჯერ დაუდგა გვერდში სოვჩაკს, ერთხელ გეკაჩევეს დროს გადაარჩინა, მეორეჯერ გადაარჩინა დაჭერას, როდესაც დაუშვათ იგივე ოლიგარქიული სკვათის დაჯგუფება მას დაჭერას უპირებდა 96 წელს და ფაქტობრივად გააჩნდა ეს გადაწყვეტილების მიღებისა და პასუხისმგებლობის დაგების საკუთარ თავზე მომენტი ეს იყო მთავარი ერთგულების ასე ვთქვათ ესე დემონსტრაცია ბუნებრივია თორე ხა ბუნებრივია ოჯახმა დაიქირავა პუტინი იყო მენეჯერი დაიქირავა იმიტომ რომ მან გამოაჩინა ლოიალობის ელემენტი მათი ოჯახთან დაახლოებული დაუშვათ პოლიტიკურ ლიდერთან და შემდგომში ეს მერე იგივე ვარიანტი ბიზნესმა იყო ხა პეცევიჩ საქართველოში მართვის ტექნოლოგია არის რუსული ეს სამწუხაროდ ეს არის რუსული ტექნოლოგიით როგორც ხა მე რო უყურებ და სწავლობ რუსულ პოლიტიკურ ასე ვთქვათ გარემოს როგორც არის ხო აი ერთ-ერთზე მიდი ჩვენთან და რუსეთში პოლიტიკური ტენდენციები და მისი გამოთქმები რთული არ არის აი ეს საკითხი აი მესაც გეკითხოთ აი რატო გეტყვი ხა მე მინდა გითხრათ როგორ აი კოოპერაცია როგორ მოხდება 2098 წელს როცა დაეძაბა სიტუაცია ოჯახის წევრებსა და იმაში შეიქმნა ოტეჩესტო ხო ანუ მემარჯვენე დაუშვათ იგივე რადიკალური და პროკომუნისტური დაჯგუფება ხო პრიმაკოვი ლუშკოვი და ესო გაერთიანდნენ ამ დაჯგუფებას ვინ აფინანსებდა იცით ბერეზოვსკი ხოდორკოვსკი და გუსინსკი ანუ ის ოლიგარქები ხო ის ოლიგარქები რომლების მეოხები უთომ ოჯახთანაც იყვნენ ახლოს და ოჯახის ინტერესებს გამოხატავდნენ ხედავთ აქაც იგივე ვარიანტია ანუ ჩვენთან პოლიტიკური პროცესების გათვა თუ რუსული პოლიტიკა იცით ჩვენთან პოლიტიკური გათვა ძალიან იოლია ნახეთ აქ ხდება კობახიძის ვოიაჟები რასთან დაკავშირებული იგივე ვარიანტია გუსის ხოდორკოვსკის დაფინანსება ლუშკოვისა და პრიმაკოვის იმასთან დაუშვათ ვარიანტში იდენტურია ამასთან და ხდება ბუნებრივია რომ შესაბამისად მათ უნდათ რომ შემდგომში ალიანსში შევიდნენ ნაცმოძრაობასთან შექმნან კოალიცია იმისათვის რომ გადაწყვეტონ გახარიას და საუბრობ ლევან ვასაძის პოლიტიკურ პარტიებს და დაუშვათ თუ ისინი შეეკრებიან ну ახლა შეიძლება მათ შორის არის რაღაც იდეოლოგიური პოლიტიკური ის ხარ რომ პოლიტიკაში შედიხარ და უკვე კოალიციური მთავრობა შექმნა აქ უკვე იდეოლოგია და პოლიტიკური სცენა უკვე იშლება და შესაძლოა ისეთი რადიკალური პოლიტიკური პარტიები შედიან ალიანსში რომ შეიძლება ადამიანმაც კი პირი დააგოს ხო ეს არ არის პროცესი პოლიტიკური ეს ნორმალური ვარიანტია ისრაელში მაგალითად ხო ისრაელში საპარლამენტო მოდელში ბენეტი შევიდა ალიანსში არაბულ პარტიასთან ნაფტალი ბენეტი არის ერთ-ერთი ყველაზე რადიკალური სიონისტი ისრაელში ეს ცნობისთვის ყველაზე ულტრა რადიკალური პირველ როგორც კი მოვიდა ხელისუფლებაში ანუ გახდა თუ არა ესე პრემიერ-მინისტრი განაცხადა რომ ირანს არ მიცემს ატომური იარაღის შესაძლებლობა და ასე შემდეგ ღალატს იმას დაარტყა კიდე ხო და დაარტყა კიდე აი ეს ადამიანი წარმოვიდგინოთ ახლა 60-59-ზეა იქ ანუ 59 აქვს ბენიამინ ნეთანიაჰუს ესე იგი 61 აქვს ამ კოალიციას ანუ ლიკუდის და ყველა არის იქიდან ლიკუდიდან წასული ისე ცნობისთვის ყველა ლიკუდიდან არის წასული ეს ძალიან გავს სადაც საპარლამენტო რესპუბლიკები გვანან ერთმანეთს მაგრამ ჩვენთან როგორც ყოველთვის ამას აქვს ძალიან მძიმე ხასიათი და კერძოდ რატო
გასაგებია რომ პარტიზანმა კობახიძემ რომელიც ახლა გართულია ამ პოლიტიკურ ტექნოლოგიებში შეიძლება იქონიოს ილუზია იმის შესახებ რომ იმ შემთხვევაში თუ ნაციონალურ მოძრაობასთან ის შექმნის კოალიციას რაღაცა ფორმით ეს ხელს შეუწყობს უფრო მეტი პროპორციით ქართული ოცნების ყოფნას ხელისუფლებაში. საერთო ინტერესი რა არის იცით? საერთო ინტერესი აი ანუ რის საფუძველზე მოხდება ეს ალიანსი. აი საინტერესო მომენტია. გახარიას წინააღმდეგ. ანუ გახარია ჩაძირვა, იმიტომ რომ ნახლებორია კობახიძე გუშინ დაადასტურა, მასი მესიჯა მოხვალაც მე მგონია მას დაადასტურა, ამას უფრო გახსნის როგორც ჩანს ეს შემოვიტოვა უფრო მეტად რომ გაიხსნას დაუშვათ იგივე ინგასთან, ვინმის გახსნა საკითხავია, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ვითომ ინგამ გახსნა როგორც იცი ხოლმე და თუ არიანში. როგორც არის საუბარი ეკეთინი იმას მომენტი რომ ხვალ როგორც ჩანს დააფიქსირებს რომ ეს აი დააბრალებს რომ აი გახარიამ გახსნა ბრძანება დაუშვათ ცეცხლის იმაზე. და ისინი აპირებენ ამის გადაყენებას. ანუ ფაქტობრივად გახარიასა და ნაცმოძრაობას შორის გახარი იქნება მთავარი შემოკავშირებელი, შემადობლებელი, ასე ვთქვათ, ძალა და ორივე პოლიტიკური ძალა შეიძლება შექმნან დაუშვათ საპარლამენტო კომისია, ამაზეც მე საგამოძიებო კომისია საპარლამენტო შეიქმნება, სადაც ნაცმოძრაობა და ქართული ოცნება გაერთიანდება. ისინი დადებენ დასკვნას, რომ გახარია დამნაშავე და საბანაძე და მისი ჯგუფის წევრები და მათწევ დაიწყოს ეს სამას. ეს არის ტექნოლოგია. ასე მოხდება. ეს არის რუსული ტექნოლოგიის გადმოტანა ჩვენს რეალობაში. როგორც დაუშვათ იგივე უსტინოვი როგორც მოიცილეს და როგორც მოიცილეს იგივე თუნდაც დაუშვათ ადე როგორც კურატოვი ხო? კი ბატონო, უამრავი არა მარტო რუსული ხვების. არა რუსული ხო? ნუ ამ რუსული სტილში უფრო ხორციელდება ეს ყველაფერი რა. დავაყოთ ამით რომ საფრთხე პოლიტიკურად მაინდამაინც ვერ გავხსნით აი ამ სივრცეს პოლიტიკური ტექნოლოგიების და პოლიტიკური კონექტორიდან გამომდინარე. სამცხოვრებლობა ესეთია. ამიტომ ეს ძალიან იოლად პროგნოზირებადი ტენდენციაა. და შესაბამისად შემდეგ რა იქნება არ ვიცი. ანუ ესე იგი პროგნოზია ისეთი რომ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება დაუშვათ გაერთიანდებიან იმისთვის რომ გახარიას რა თქმა უნდა. მეორესაც ვიტყვი კიდე მაშინ სხვა რაღაცაც არის მოსალოდნელი დაუშვათ იმ შემთხვევაში თუ ახლა ერი ანუ ჩვენ ლევან ვასაძე და ჩვენი ეს გაძლიერდა საპარლამენტო დაინიშნა საპარლამენტო არჩევნები ცხადია ამ ალიანსის კიდევ ერთი შემაკავშირებელი იქნება ეს ეგრეთ წოდებული ვითომ რუსული თემის ტირაჟირება რომ ვითომ ახლა მიაწებონ რაღაცა ესეთი ამოძრემო ერს მიაწებონ პრორუსულობის ასე ვთქვათ ტიკუნი იარლიტი რაც რა თქმა უნდა დიდი სისულელეა მაგრამ ნუ ამას შეეცდებიან და ესეც შეიძლება იყოს სტიმულატორი ასეთ ტიპის გაერთიანების მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი რომ მათ ავიწყდებათ რომ ქართულ ხალხს რაფერი დავიწყებია რომ 8 წლის განმავლობაში ისინი ფაქტიურად ელექტორალურ სიმპათიებს იხვეჭდნენ ერთმანეთის ლანძღვით. აქედან გამომდინარე თან ლანძღვაგინებით და როგორი ფორმა. აქედან გამომდინარე კი შეიძლება პოლიტექნოლოგიურად ასეთი აზრი ასე ვთქვათ ჭიატობდეს ზოგიერთების გონებებში, მაგრამ ისინი ერთვალისწინებენ ამის უარყოფით ეფექტს. შეიძლება დავუშვათ იმასაც ფიქრობდნენ რომ ახლა გარკვეული მანიპულაციების გზით, საარჩევნო სისტემის ფლობის გზით, იმ გზით რომ დავუშვათ ამ ორ პარტიას აქვს გადამწყვეტი უპირატესობა დავუშვათ იქ CSKO-ს წარმომადგენლები მათი დაკომპლექტება კომისიებს ასე შემდეგ და გადაწყვიტონ რომ თვითონ მოაგვარებენ ამას ერთმანეთთან შეთანხმებით ვინაიდან ახლა დაუშვათ. და გაიგო მას სასურვებ მარიოდო პოლიტიკა. შეიძლება ფიქრობდნენ დაუშვათ იმაზეც რომ აი დიდი ფული და ასე შემდეგ და დაუშვათ ნუ მოსყიდვას ერთ არ არის აკრძალული ვერ გააკონტროლებ. გავიგე მაგრამ ეს ამ ყველაფერს აქვს გარკვეული ზღვარი. ანუ შეიძლება დაუშვათ რაღაცა დონის კონდეს ამის იმედი მაგრამ ის ზიანი, რომელსაც მოიტანს ელექტორატის თვალში მათი აშკარა გაერთიანება დაუშვათ ვიღაცის წინააღმდეგ, უკაცილებით დიდი იქნება, ვიდრე ის ბენეფიტები, რომელიც მათ აქვს ამჟამად ხელისუფლების სახელმწიფო ბერკეტების ფლობის გამო. და ეს კარგად უნდა დათვალონ მათ. მე მგონი აქ გათვალს სხვა ანამეზია ახლა. როგორც ჩანს შიდა კვლევების მიხედვით რომელიც თქვენ ქართულ ოცნებაში ტარდება და მე ვერ დავიჯერებ არ ტარდება და ბუნებრივია ტარდება მათაც უბრალოდ ისეთივე შედეგი აქვს როგორც დაუშვათ ჯორჯ ტაიმისმა და ხა მე ჯორჯ ტაიმისმა და კიდე სხვების სოციო კვლევით უკვე ანალოგური სიტუაცია ვითარდება იქაც შესაბამისად აბსოლუტურად იდენტურობად რომ 4 პოლიტიკურ პარტიაზე არ იქნება ძირითადად ფსონი გაკეთებული მათთვის ახლა მთავარია შეინარჩუნონ ის 20% რომელიც მათ ჭირდებათ ელემენტარულად რომ აი დარჩნენ ასე ვთქვათ მე ვიტყოდი კოალიციური მაშინ რომ დარჩნენ
გარკვეულწილად ზედაპირზე. იტივტივონ უკაცრავად ასე ტერმინის იმაზე. პოლიტიკურ ველზე დარჩა. ველზე დარჩა, კი, ბუნებრივია, იმიტომ რომ აქ უკვე აღარ არის საუბარი 53%-ზე. აქ შეიძლება 25%-იც კი შეიძლება იყოს გადამეტებული პირობითად რა ვიღოთ. იმიტომ რომ ახლა ბუნებრივია რაც მოძრაობა დაუშვა თავის იმითი მომხრეების კუთხით იმითი რა თქმა უნდა კიდევ უფრო 10-12%-მდე მაინც ავა მათი მომხრეთა რაოდენობა. აქ დაემატება დაუშვათ იგივე ის უკვე მეორად იმერთა დაშლილი რა ქვია ბოკერიას რა ქვია პარტიის ისა რა ქვია ნაწილები რომლებიც გადასულია იქა. ისე მე ვინაგითხრათ რომ აი ეს ზოგადად ჩვენი პოლიტიკური სისტემა ძალიან მაგონებს ცნობილ ალექსანდრე ტოლსტოის ყველა ჩვენ საყვარელ ბურატინოს ზღაპარს. და რატო იცით მე ბიძა ემონიშნი მაგონებს პაპა კარლოს რომელიც თლის ბურატინოებს ოღონდ როგორც ჩანს ბიძა ემონიშვილს გააჩნია კარგი ხარისხის ხე და გამოდის ცოტა უვარგისი ბურატინოები. ანუ ის ბურატინო მაინც ასე თუ ისე ქონდა რაღაცა ეს თქვა ისა რა ქვია. სუბუქ ხეს არჩევს, ვერ შოულობს. ანუ ესეთი ის ბურატინოს ვერც ძრებიან, მაგრამ აწევა მე ხომ დააწევს თმის და დაუშვათ იგივე ეს შემადგენლობა კობახიძე ესეთი მათგანი ბურატინოა, რომელიც უვარგისი ბურატინოა ხარის თავის ხარის არსით, ხო? მაგრამ მეორე მხარეს არის კარაბას ბარაბას იმიშა საკაშვილი თავისი თეატრით, ასე ვთქვათ, აი მარიონეტების თეატრი როგორც იტყვიან და დურიმორი, გიგა ბოკერია. გიგა ბოკერია და დაუშვათ დურიმორი და ეს არის კარაბას ბარაბასი. ეხლა იქ დაუშვათ ვინ არის დაუშვათ ალისა და დაუშვათ ისა რა ქვია კოდ ბაზილიო და რაღაცა ეს სხვა საქმეა. კიდე სალკე საუბრობს თემა, იქაც შენ მან ძირითადად აი ამ ენაში მედის რა. ბარაბასი და ისა რა ქვია ჩვენი ისა რა ქვია. გრიგოლ ვაშაძე პიეროა რო გაიქცა. არა, გრიგოლ ვაშაძე მე მგონი უფრო ის მასთან გავს, რა ქვია, უფრო კოდ ბაზილიოს გავს. გავს რო გაიქცა იქიდან. ტიპაჟით გავს რა, თავი კოდ ბაზილიოს გავს უბრალოდ რა, ერთ-ერთია ვაშაძე რა ვარიაჭი და ეხლა უნდა ვეძებოთ ალისა ვინ არის ამ როლის შემსრულებელი, ვინ შეიძლება გავაკეთოთ მისი ისა რა ქვია. ეს საკესო მაგრამ ის რომ ეს ზღაპრის ისა რა ქვია, ესე იგი ერთი არის პაპა კარლო და მეორე არის ისე ვთქვათ კარაბას ბარაბასი. აი ამ შორის არის რეალური დაპირისპირება და ნუ ასე ვთქვათ კარაბას ვინ არის დაუშვათ იგივე ამ შემთხვევაში ის მეგობარი რო ყავს აქია პაპა კარლოს ხო ჯოვანი თორსტები ის შეიძლება იყოს აი ჩხატიშვილი ავთ კიდე ვიღაცა კოლექტიური ესე გავიღოთ რომლებიც აი მათთან არიან შეკრულები ბუნებრივია ხო და ეს ზღაპრის გმირების შეიძლება წარმოდგება მაგრამ უნდა ვირჩიოთ და ხარისხიანი ესე ვთქვათ გააკეთოს თუნდაც იგივე ისა რა ქვია ბურატინოები რა უფრო უმჯობესი იქნება იმიტომ რომ ზღაპარში შეიძლება ცოტა აბსურდული შედეგი მოყვეს იმ ზღაპრისთან ცხვირი ესდებათ ხო ასე რომ აი ეს შეიძლება ეს ზღაპრისისა ალეგორიულად შევადაროთ დღევანდელი სიტუაცია და პირდაპირ გავს კიდევაც ამ ტენდენციას არ ვიცი ამდენად პაპა კარლო და ისა რა კარავაბარასა მონახავენ საერთო ენას აი ბურატინოს მეშვეობით უხარც ბურატინოს მეშვეობით თუმცა როგორც ჩანს ამ ზღაპარში ეს დაშვებული ფორმულაა რა დაშვებული დაუშვათ ეფემიზმია ეხლა რა შეიძლება უშუალოდ აი ამ სიტუაციას და აი ჩვენ მივიღებთ საკმაოდ საინტერესო ეგრეთ წოდებული რასკლას ახლა მაინც რუსული ტერმინით ვავიღოთ იმიტომ რომ თავისთავად ხადია ხა ქართულ ესება ჩალიჩობს 20%-იანი ისა თავისი მოხდა 20%-იანი ეს მუდმივი ელექტრონიკის შექმნას შეკრულობაზე საუბარი ამდენად ეს დაუშვათ არის კახელების ინტერესებში ღარიბების ინტერესებში საკესაურის თემა იმიტომ რომ მათ ახლა უნდა ყოფილიყო მათი ესე ვთქვათ ყრილობა და გადაიდო კასაგებით რომ არსებობს სერიოზული დაპირისპირება უშუალოდ მათ დაჯგუფებებს შორის და დირექტორ კახელებსა და დაუშვათ იგივე აი ამ კონკავშირლებს შორის და როგორც ჩანს ამ შემთხვევაში კახელები აჯობებენ და კონკავშირლებს როგორც იტყვიან პანგურს უკნევენ როგორც მეტყვიან იმიტომ მაგათი ეს იმიტომ რომ ისინი ამზადებენ რაღაცა ცალკე რაღაცა ასე ვთქვათ მე ვიტყოდი სარეზერვო ვარიანტს ამ ნაცებთან დავასვას ვარიანტში ან დაუშვათ უნდათ რომ წარმოაჩინოს სიტუაცია და მძიმეა რომ სწორედ აი კონკავშირლები არიან გადამჩენელი თვითონ ქართული ოსნების ეს ალტერნატივა არ დაუტოვოთ დაუშვათ იგივე კახულ კლასს რომელიც დღეს ფაქტურად არის მართვის იმაში აქვია რა ნუ პრემიერ-მინისტრია მირაგი ღარიბაშვილი თან ახლა ღარიბაშვილი არ არის ესეთი ტექნოკრატ პრემიერ-მინისტრი იმას გააჩნია პოლიტიკური გარკვეულწილად ხარიზმაც ასე თუ ისე თან ზარდია ხო თან ზარდია თან ესე ვთქვათ გამოცდილებაც აქვს გარკვეულწილად აი სიძლიერის ელემენტს იქითაც გააჩნია რაც ბუნებრივი პოპულარობის თვალსაზრისით გაცილებით მაგრამ ეხლა როცა მედიატორის როლი შეასრულა ამერიკელების ჩართულობით დაუშვათ აზერბაიჯანის სომხეთის იმაში ამათაც ქულები მოიპოვა შესაბამისად ხო და დამახვანზეც მისი განცხადება ძალიან დიდი ეფექტი იქონია საკუთრებით ხო ანუ შესაბამისად როგორც ჩანს ღარიბაშვილის იმაში დარჩება როგორც ჩანს ბერკეტები ასე ვთქვათ ქართული ოსნები მაინდა-მაინც ღარიბაშვილის მან ვერ გაკაჩოს ელემენტად 53% ნამდვილად იმან ღარიბაშვილმა და როგორც ჩანს ღარიბაშვილსა და ამ კოპკავშირლების დაჯგუფება შორის მიდის ბრძოლა 20%-იანი ელექტრონიკის შენარჩუნებაზე 20% შენარჩუნებაზე ეს არის და ეს მე ვერ ვიტყოდი დაუშვათ ღარიბაშვილის შემთხვევაში ახლა მთავარი ანტირეიტინგს დებს სწორედ აი რას თქვენ უწოდეთ ვისაც
ის უწოდეთ კონკავშირლები. კონკავშირლები. ანუ ოცნების ანტირეიტინგის დიდი ნაწილი მოდის სწორედ მათზე. მოდი ესე. შესაბამისად ღარიბაშვილის შესაბამისად დილემაა. ანუ ეს შიდა ბრძოლა ესე შეუთავსებლები არიან ღირებულების თვალსა აბსოლუტურად. ყრილობაც კი არ ჩატარდა. ხო, ვერ ჩატარდა. ყრილობას ვერ ჩატარდა. ვერ ჩატარდა. მაისის ბოლოსმა ყოფილი პარად მახსოვს. ყობაკიძე მე იმისის დასაწყისი. მაისის ესე იგი შუარეცხოვში რა ყოფილი ყრილობა, მე გადაიტანეს მაისის ბოლოს, თქო აუცილებლად ჩატარდა ყრილობა. ნუ ყრილობაზე რეალური პოლიტიკური პროცესი წავიდოდა, რომელიც მიიყვანდა ოცნებას განხეთქილებამდე. შესაბამისად ეს რომ არ მოიყაროს თავი ამ ყველაფერმა გადაწყვიტეს რომ გადაეცა. ტექნოკრატიულად ესე ვთქვათ ის არის საქმე, ხელმოურად ეს დრო და სივრცე არ მიცეს. უბრალოდ ორივე ჩალეჩობს თავის იმაზე, იმას პოლიტიკურ მომენტს. ესენი ჩალეჩობენ რომ ნაცებს შეეპრან და ის მოდელი წარმოაჩინონ, რომელიც ჩვენ ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, თორემ მათ ხო გამოსავალი არ აქვს. ხოლო როგორც ჩანს ღარიბაშვილი ამაზე ეწინამდე ღარიბაშვილისა და ნაცმოძღვარშვილის როგორ ურთიერთობა გასაგებია. ღარიბაშვილის პირადი ის აქვს ბავშვად იგივე ამ შემთხვევაში ნუ წენას არ ვთქვი, მაგრამ პირადი ანგარიშტორებია და აბსოლუტურად მე ირაკლი ღარიბაშვილის მესმის აბსოლუტურად ვიზიარებ ის ამ იმასაქვია. იმიტომ რომ ეს გასაგებია. მაგრამ აქედან გამომდინარე, აი ამაში შორის უკვე ისა რა თამაშობს დაუშვათ იგი კონკავშირლებს ეს დაჯგუფება და ბურატინო. ეს საკისაურის თემაა, მაგრამ გასაგებია რომ ესია, როგორც ჩანს და როგორც ჩანს ამ კუთხით აპრესო ჩაითრიოს ქართულოსთან. აი მე ვიტყვი რომ მან საბოლოოდ გადაუსვა ყოველგვარ აი სიმპათიის შესაძლებლობას მის მიმართ აი გაბუნიასთან ვიზიტით. და ხვალე მით უმეტეს. და ხვალე მით არა ეს უბრალოდ თვითონ პოლიტექნოლოგიურად ძალიან მძიმე ნაბიჯი იყო, აი უბრალოდ შემაძრწუნებელი. მე თვითონ ეს მისი რიტორიკა და მისი მსჯელობა იმის შესახებ, რომ თურმე რახან 2 დღით ადრე, ანუ დაასკვნა კაცი არის სამართლის დოქტორი. სამართლის დოქტორია და კაცი აი ასეთ აბსოლუტურად არარელევანტურ მტკიცებულებები მოყავს იმისთვის, რომ ადამიანი დაადანაშაულოს უმძიმეს რამეში, ხო? მე ახლა არა ვარ გახარია. თავისი გუნდის იმაზე უთქვამს. ნახეთ, გახარიამ რა გააკეთა? გახარიამ პოლიტიკური სტორიის ნაბიჯი გადადგა. მან არ დაატა ქართულოსნებას. ის აპირებს რომ ცენტრისტული პოზიციები დაიკავოს, ამით ქართულოსნების ელექტორატიც თავისთავად გადმოისაგნას, გადმოიბიროს. აი როგორ აკეთებს? იცი, აი როგორც პუტინი პირველ პერიოდში ახორციელებდა ელცინის ოჯახის მიმართ. აბსოლუტურად იგივე ვარიანტია. ანუ ის თამაშს წესებს იცავს. ანუ გახარია ასეთ თქოში ბიძა ივანიშვილს არ უტყამს, ანუ ასეთ თქოში კოლექტიურ ელცინის ვარიანტში ვარგოთ, ოჯახის წევრებსაც არ ეხება. ესეთი ვარიანტი, ანუ ის პუტინის პირველი ასე ვთქვათ მართლობის წესებს იცავს. თქო დაიცვა. ტექნოლოგიას იცავს. ხათო წარმოიდგინე ტექნოლოგიას იცავს, წესებს იცავს. ამას ნახეთ მეორე მხარეს. ოჯახს რო გაიხსნა პუტინისათვის ცეცხლი, ჰიპოთეტურად მომხ რა. მეორე მხარე კიდე გახსნა ცეცხლი და ვისთან? მათ დაუძენან მტერთან ალიანსში შედის, რომ გახარია საბოლოოდ დაასამოროს თავისი გუნდის ყოფილ პრემიერ-მინისტრთან, რომელზედაც ესე იგი ახლა თვითონ შეუქმნეს იმიჯი. ხა მე შორს ვარ იმაზრისგან, რომ გახარიამ რაღაც კრიზისები კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არანაირი პარამეტრები დღეს ამა თუ იმ სახელმწიფო მოღვაწის შეფასების არ არსებობს იმ სისტემის გამო, რომ მე ვამბობ, დაუშვათ პირველი არაფორმალური ლიდერის თვალსაჩინო გამომდინარე. იქიდან გამომდინარე, რომ აი იმის კუთხით ეს ისა ამ კონტექსტში ვამბობ რა. ხო, არა, მე უბრალოდ რას ვამბობ, რომ ესე იგი ადამიანს ოცნების აი ამ პროპაგანდისტურმა მანქანამ შეუქმნა როგორი იმიჯი ახლა გვახსოვს ხო? ნუ ის რომ ეს სრულად მახინჯი ფორმებით ხორციელდება, როცა ადამიანი დაუშვათ პრემიერს რაღაც თანამდებობაზე რაღაც წაში და მე როცა თანამდებობაზე როცა აღარ არის აღმოჩნდება ხოლმე რომ ის არის მოღალატე, ესე იგი ბავშვებს ჭამდა, რა ვიცი, რა უბედურებებში არ ადანაშაულებენ თან ყველას. ხო, ახლა გვახსოვს ჩვენ კვირიკაშვილი როგორ იყო აყვანილი ჩვენი გიორგი და რავი რა ეს ფონდის მონაცემების გამო ხო რაზე ლაბა მე უეცრად აღმოჩნდა რომ ეს ჩვენი გიორგი როგორც აღმოაჩინეს ესე იგი 740 მილიონის მაშინ დასდეს ბრალი და მაგის ქუსიშურები და ქუსიშური 740 მილიონის მოპარვაში დასდეს ბრალი საჯარო იმის ოცნების ვითომ დახურულ შეკრებაზე. ნუ ხა გასაგებია 740 მილიონს ახლა ვერ მოიპარავდა ხო, მაგრამ ნუ ესე ხო დაედო ბრალი მე რაებში დადეს კიდე ბრალი უამრავ სხვა რაღაცეებში, ანუ რა ტექნოლოგია ასეთია რომ მართვის იმ სისტემაში ის სისტემა რომელიც ძალიან ბევრ მანკიერებებს შეიცავს ყველა ამ ხელისუფლებიდან გამოყოფილი ხელისუფლების წევრი დანაშაულდება მთლიან მანკიერებაში. ვითომ ეს მანკიერება რაც იყო იმის ბრალი იყო.
მე ესე იგი ახალს შექმნიან, ახალს განადიდებენ, მე ის ახალს რო მოიყირჭებენ, ესე იგი გააგდებენ და ის აღმოჩნდება და მე კიდე დედიაჭი მაგ კონკრეტულად აღმოჩნდა მაპუჩი, როგორც რობესპიერი აღმოჩნდა საკუთარ გილოტინის მსხვერპლი. მე მგონი ამათი ბედი, ამ კონკრეტული ბედი იგივე იქნება, რაც დაუშვათ ისინი რომ ხა დამართოს თავი. აი ქართული ანდაზა რო არის, მტარი. რაც მოგია თავითაო საკუთარ. ანა მტარსა ეკიდაო რო არის ახლა ან დაყვავს რა ქონდა, ბუსკა ქონდაო. დაახლოებით ასეთ საფრთხის ქვეშ აღმოჩნდება ისა რა ქვია, ქართული ოცნების ეს ფლანგი ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში და რატო? ახლა ნაციონალურ მოძრაობის ლიდერი არის მიხეილ სააკაშვილი. ვინც ეს ხო შოკი იყო. მე კიდე მეცად გეტყვით. შეიძლება ესენი წაუფრო შორს. მე არ გამოვცვა მიხეილ სააკაშვილი, მინდა სულელი როგორც წაანონსებს წინასწარ, როგორც მოლაპარაკე მასთან მიდის. და ნახეთ, ის არის სული იდიოტი უკაცრავად ახლა. მე იდიოტს ვიღებ ლიტერატურული ჟარგონი. ის მართალია ოსისხმტერია და შესაბამისად მე შემიძლია კიდე უარესიც სისახნა, მაგრამ მე ამ შემთხვევაში საკუთარ თავს პატივს და უშუალოდ თქვენ გძებთ პატივს, როგორც აკადემიკოსი წარმომადგენელს შესაბამისად, მაგრამ იდიოტი არის ლიტერატურული საკმაოდ ადაპტირებული ტერმინი. რომელიც შესაბამისი დოსტოევსკის შესაბამისი რომანთან არის დაკავშირებული, ის არის იდიოტი, მაგრამ იმან თქო გამოაშკარის, ბევრი გამოაშკარავა თავისი წინა ისინი და მას არ აქვს თქობა ისა რა ქვია, ჯერაც არ გაუმოიქცა მეტყოლებისისა, ჩაკეტვისისა, მაგას არ გააჩნია. არა, ახლა გაეხსნა უკვე. ახლა ხდება, როცა ის აროსეზო სექტემბერში დიციუპრის ელოდეთო, ითი რაც გულისხმობს? ჩამოსვლას. ხო და როგორ ჩამოსვლას? ნუ ამათთან შეთანხმებით გააკეთებს შეწყალება პრეზიდენტი, რომელზეც თვითონ თქვა? აბსოლუტურად. ახლა რა თქვა ახლა, ვინც ოდნავ მაინც შერჩენია ადამიანური ღირსება, ხო? და მოусმინა მიხეილ სააკაშვილის ინტერვიუს იმ ნიკა არაბიძესთან. და ძირითადად ხო მისი მომხრეები მე მაგალითად მას დიდხანს ვერ უსმენ, არ შემიძლია. უბრალოდ ვერ დავიჯერე, დამირეკეს და მითხრა რა თქვა, ნახე რა თქვაო და რა თქვა მეთქი და ეს თქვა, არა მეთქი არ თქვა და მაგრამ არა ნახე და მართლა თქვა. ანუ ადამიანი რას ამბობს? ქართველი კაცია რა ახლა ხო. ესე იგი მავაკობს რო უთხარიო რომ მე უკრაინელი ვარო, თან ახლა მას ხო აქვს ეს კომპლექსი რომ უნდა იხუმროს, მაგრამ იუმორის გზნობა არა აქვს და შესაბამისად ამას დააბეჭდა მას მაგის. შესაბამისად ამას ფარავს ხოლმე ხმამაღარი რაღაც ძალიან უშნო სიცილით, ხო? მე სულ ამიხარია ასეთ პრეზიდენტი რო ყავდა გას. და რა თქვა დედაჩემმა, მითხრაო, შენო ისე დარწმუნებით თქვიო, უთხარი ავაკოს რომ უკრაინელი ხარო, თან ასე უიცი, უკრაინელი ხარო, რომ ესე იგი შევეჭდიო, რამე მიქარული ხო არა მაქვს უკრაინას, უკრაინელებთან, უკრაინაში ხო არ მივქარე რაღაცაო და მართლა უკრაინელი ხო არა ხარ. ახლა ამა და ატეხა ღეს და ის ნიკა არაბიძესაც კი ესე იგი შეეტყო რაღაცა, მაგრამ ნუ ახლა პროფორმისთვის კი მანაც გადაიხარხარა. ახლა ამას მე ახლა არც არ დაოკდა და შემდეგ განაცხადა რომ ესე იგი მას აქვს ცოდვები, სექსუალური ხასიათის ცოდვები ძალიან ბევრი. ესე იგი ცოდვებიც ახლა ეს იხმარა, თორე ახლა ხომ საერთოდ ასკეტია, ხო სინანულშია. ყველამ კარგად ვიცით ეგ მაშინ და იმიტომაც იყო რომ გადაიქცა ხარემა და დაძდებდნენ ეს კიდე ცალკე თემა, ვინ დაძდებდა, როგორ დაძდებდა და მე რა შედეგები მოყვა, მაგრამ კაცი რას ამბობს? ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი რას ამბობს, რომ ჩემი ახალგაზრდობის, ესე იგი ახალგაზრდობისას ეს პრეზიდენტი რო იყო. ჩემი ახალგაზრდობის ერთ-ერთი ცოდვა არისო სექსუალურ ხასიათის, ესე იგი სალომე ზურაბიშვილი. ქალებთან ბევრი ის ქონდა, სალომე ზურაბიშვილიც ერთ-ერთია. ამას რო ახლა მე სხვა ასპექტს მინდა გაუსვა ხაზი ახლა. არსებობს წითელი ხაზები ხომ ქცევაში. არსებობს ისეთი რამეები, რომლის მერეც ადამიანს უბრალოდ ამრეზის გზნობა ემართება და უშუალოდ, მიუღებელია უკვე ეს ადამიანი, უხამსი ადამიანი. აი, ახლა მე რა მაინტერესებს, ახლა ჩვენ ვსაუბრობთ აი ამ ალიანსების და მეჟალიანსების და რა. მე მაინტერესებს ამას ხმა ვინ უნდა მიცეს. ეს ხო თვითონ სხვათაშორის მის მომხრეებსაც კი ერთგვარი დუმილი შეინიშნებოდა, ახლა კომენტარებს ჩავყევი მე და იქ ისინიც კი უხერხულ მდგომარეობაში ჩავარდნენ, ანუ არსებობს ესე იგი რაღაცა საქციელები, რომლის მერე ადამიანის ხარდაჭერას. ნარკოტიკები არ გამიშიჯოსო?
ნუ ახლა ეს. ასკეტური ისე წარმოაჩინა. ასკეტური ის. გაქანებული რომ იმით რა ვქო, პლანი იმით რო იყო რა ქვია, გამოტენილი სუფთა კოკაინით. იმ ანტიროის დროსაც. რა თქმა უნდა, კაცო, ხო ყველა მიცის და რა ეს არის ნარკოტიკული. ურჯერ კინაღამ მაგის გამო, პერედოზის გამო კინაღამ ისანა. რა თქმა უნდა, კაცო, ესეც ხო ვიცით. ესეც. საიქიოში არ ჯოჯოხეს წავდოდა. ისე ქართულ ოცნებას ფოტოშორის ეს ამის ფოტო, ვიდეო, აუდიო მასალები აქვს ძალიან ბევრი. მისი ესე იგი საქმენი საგმირონი არის კარგად დოკუმენტირებული, მაგრამ შეგნებულად ამის შესახებ ესე იგი არაფერს არ საუბრობენ, ვინაიდან მათაც აქვს ამათ შესახებ რაღაცეები და არის ესე კომპრომატ სწორობა. არა, ხო პირიქით ალიანსი ჭირდება. ახლა ხო ალიანსი ჭირდება. მაგრამ ეს ალიანსი არ იქნება დაუშვათ 10% პლუს 10% ან 20% პლუს 20%. ეს ალიანსი თუ შედგა, იქნება 20% მინუს 20%. ანუ 0, 0. ხოლოდ შიზოფრენიკები დაუჭერენ მხარს და პათოლოგები დაუჭერენ და მოსყიდული ადამიანები დაუჭერენ აშკარა ღია ალიანსს ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის და აი ეს არ იქნება არითმეტიკული ჯამი პირიქით ეს იქნება როგორ ვარიანტია აი ბიზანტიამ და უნიამ რო გააქვნა ბიზანტიამ და რომის იმა რა ქვია რა პაპის იმა ენციკლიკა დიდი პატივია ბუნებრივია და ეხლა არა ნუ ეხლა ის მომენტა მე რა შედეგიც მოხდა გასაგებია ხო კი ბატონო დაიღუპა საერთოდ გაქრა და შესაბამისად ნუ დიახ ზუსტად ასეა ეხლა მეორე გადავიდეთ ეს გამოუწუროთ ეს თემა სამწუხაროდ ეს ჩვენი ძალიან მახინჯი პოლიტიკური სისტემა არის თითოეული საქართველოს მოქალაქის პრობლემა ჩვენ ასე წარმოაჩინეთ სწორედ გავთვალეთ კონკრეტული პოლიტიკური ძალების ისა რა ქვია და გამოაშკარავეთ სანამ შედგებოდა ხვალინდელი ისა და კიდე სხვა ისა რა ქვია ეგრეთ წოდებული PR ტექნოლოგიური იაფასიან PR ტექნოლოგიური ესე ვთქვათ ესეთი სულები რა რომელსაც საფირმო ასე წარმოაჩინო და ესე შეფუთვა ასე ეს მე მგონი ჩვენი ტელემაყურებელი არის შეერაღებული ესე კი კარგად არის აღჭურვილი. კი ბატონო, რაც შეეხება საქართველოს მომავალს, საქართველოს მომავალი შეიძლება წარმოვიდგინოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, ანუ თუ საქართველოს მომავალი ექნება თუ მოხდება რეფორმირება მთელი სისტემის და საკონსტიტუციო საარჩევნო მოდელი შეიცვლება. ახლა მე მგონი ყველა ვხედავთ სად მივდივართ აი ამ კობახიძის მიერ შემოღებული მოდელი. ჯერ მიშას დაწყებული მე მივდივართ ქვეყნის დეზინტეგრაციამდე. ქვეყნის საგარეო, საშინაო, ყველანაირ აბსოლუტურად პოლიტიკური პარტიები არ არიან მზად რა იყო პასუხი. არ არსებობენ პოლიტიკური პარტიები, საერთოდ არ არსებობენ პოლიტიკური პარტიები და კიდე კაი დაუშვათ ის პოლიტიკური ჯგუფი წამოვიდა და ისიც როგორც იტყვიან ამ სისტემის ფონზე პოლიტიკური პარტიების კლასიკური ჩამოყალიბება ცოტა რთულია. მომზადებელია სხვა და ეს თქვა ეს საპრეზიდენტო რესპუბლიკა უნდა დამყარდეს. საპრეზიდენტო რესპუბლიკა უნდა დამყარდეს, რომ ესე იგი ეროვნული ინტერესების შესაბამისად, ანუ ის იმისთვის რომ ქვეყანა არ განადგურდეს ელემენტარულად მანდატით აღჭურვილი ხელისუფალი რო ყავდეს. თურქეთის ელჩმა უთხრა ლევან ვასაძეს მისი ვიზიტისას. რაღაცა მოლაპარაკებებზე საქმე ის არის რომ მაგიდაზე დავждდით თქვენო მაგიდაც არა გაქვთო ანუ მოლაპარაკების მაგიდა არა გაქვთო ვისთან გველაპარაკა ბახტაძესთანო გესმით აი რა კატასტროფაა არა გვყავს ჩვენ ფაქტურად ეხლა ავიღოთ ალიევი კაცი არის იქ შახინშახი ხო გვინდა არ გვინდა ასე უშუალოდ ალიევის ერდოგანი ჩავდა აზერბაიჯანში კი ბატონო და ჩავდა შუშაში და სკოტის რა ქვია რა და იმას რა უნდა ეხლა მოლაპარაკება იმას უნდა ფაქტიურ მართველთან მოლაპარაკება და არა შუამავალთან ფაქტიური მმართველის ეს მის თავმოყარეობას იგივე ეხლა ხო გვესმის ეს ელემენტარულია ჩვენ ვცხოვრობთ რეგიონში სადაც არის ავტორიტარული მმართველობა ყველგან გარშემო ახლა რაზე ვლაპარაკობ მეცაც გეტყვით აი გახსოვთ გავრილოვის ღამეს სად გაიქცა ეს ვაჟბატონი კონკავშირები უხარისხო ბობოისა რა ქვია ხო იქა ბაქოში გაიქცა გაქცევით არ ვიცი რატო გაიქცა ძალიან მარტივი იყო გაიქცა ალიევთან ალიევს ეშუალგავდა პუტინთან და აეხსნა თუ რა მოხდა გავრილოვან დაკავშირებით დიახ გასაგებია ეგ არ ვიცოდი მართლა უნებრივია ხა არა შეიძლება ხა მე ვაღვებ ანალიტიკური იგივე თუნდაც ჰიპოთეზის საფუძველზე მაგრამ ეს იყო რეალური იმიტომ რომ ალიევს კაი ურთიერთობა პუტინთან და ყველა ალიევთან გარბის ხოდაშორის იგივე ერდოგანაც გააკეთა ერდოგანმა თავი ჩავიდა როცა მოხდა კი ახსოვთ სად ჩავიდა ერდოგანი ჩავიდა ალიევთან ალიევი გაემგზავრა მოსკოვში
ამის მერე იშუამავლა. იშუამავლა. ახლა აქ საუბარი იყო ტელმან ისმაილოვის თომის იყო ჩაერია, არა მშვენიერი, მაგრამ ერდოღანი ჩავიდა ალიევთან ახლა ვისთან მიმართა და ვის მეშვეობით გავიდა პუტინთან და ან დაუშვათ ვინ წამოიყვანა კიდე ამაში ავტორიტარ პიროვნებას სხვა საქმეა. მაგრამ რეალურად სქემა იყო ეგეთი, ერდოღანი, ალიევი, პუტინი. აკაც იგივეა რა. საერთოდ საგარეო და საშინაო პოლიტიკური შორი გამიჯნა არ არსებობს ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტები, როგორც ქვეყნის შიგნით არის, ესე იგი, პატივსაცემი, ისე ქვეყნის გარეთ, ეს ერთი ძალაა. აი ძალის თავმოყრა ქვეყანაში არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ეს სისტემა ძალის თავმოყრას კი არა, ძალის ფანტვას და ქვეყნის გრევას უწყობს ხელს და ერთი საკითხიც არის საინტერესო და ამაზე თქვენი აზრი არის თქვენი აზრი მინდა მოვისმინო და მოვისმინოს მაყურებელმა. აი დაუშვათ აი ამ სისტემის ლობირებას ჯერ კიდე 2008 წლიდან ეს ცნობილი რუიანი რო შეიქმნა 9 წლიდან 10 წლიდან ახდენდნენ დასავლური ინსტიტუტები. თქვენ თქვით იმის შესახებ რომ სურკოვი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ საპარლამენტო მოდელი. თუმცა რუსეთშიც ანალოგიური გავლენები შეიძლება კონდეს, იმიტომ იქ ძლიერია ლიბერალური ფლანგი, მაგრამ რეალობა არის ასეთი. ორი დაჯგუფებაა. ეს არის ოლიგარქიული დაჯგუფება, მაგრამ ლიბერალური დაჯგუფება, ჩუბაისი, ფრიდმანი და მედვედევი და მეორე მხარეც არის უკვე აბრამოვიჩი და უშუალოდ იგივე შესაბამისად რა ქვია. ანუ ოლიგარქიული დაჯგუფება, ასე თქვაში, ელცინის ოჯახის იმასთან არის კავშირში. აი ამ მოდელის ფინანსური, ან მოდელის შემოღების ფინანსური სტიმულირება და პოლიტიკური სტიმულირება ხდებოდა ევროკავშირიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ეს ფაქტია. ჩვენ არ გვაქვს არც ერთი ინდიკატორი, რომელიც გვეტყოდა, რომ დაუშვათ აი საპარლამენტო მოდელის შემოღებაში დაინტერესებულია რუსეთის ფედერაცია. არც ერთი ფინანსური ან დაუშვათ პოლიტიკური სტიმული ჩვენ მე ყოველ შემთხვევაში არ ვიცი. ახლა თუ დაუშვათ რუსები ამას საიდუმლო სამსახურების მეშვეობით აკეთებენ, ეს ცოტა რთული წარმოსადგენია ვინაიდან დაუშვათ ჩვენ ხედავთ იგივე დასავლეთიდან დაფინანსებული NGO სექტორის პირდაპირ ლობირებას, მედია სექტორის პირდაპირ ლობირებას, რომ საქართველოში დამყარდეს ბოლომდე პროპორციული ეს მოდელი, ანუ საპარლამენტო რესპუბლიკა ბოლომდე პროპორციული, ანუ მთლიანად პროპორციული საარჩევნო სისტემით. ხო? აი ეს აი რა დასავლეთს აი თქვენი აზრით რისთვის ჭირდება, რა არის მათი мотиваცია? ხო, ყველა გეოპოლიტიკური, ყველა ფინანსური ნაკადი სუპერგაერთიანებებიდან ემსახურება გარკვეულ გეოპოლიტიკურ სტრატეგიის განხორციელებას. ახლა ფულს ბუნებრივია ხო მაგას. ფულს არაპოლიტიკური მიზნებით მოდით მე დასავლეთს ვიტყოდი პირობითად, ნახეთ როგორ არის ევროკავშირი და ამერიკა მაინც განსხვავდება. რა თქმა უნდა. თავის მოგებთ, ევროკავშირის არ აქვს ესეთი მიდგომა, რომ დავთ აქ დააფინანსოს რომელიმე დაჯგუფებები და რაღაცები, აი ამერიკას უმეტია პოლიტიკური ინტერესები და გასაგებია, ამერიკას აქ კი არა რუსეთის ჰქონდა თავის პოლიტიკური ინტერესები და ევროკავშირი, ევროსაბჭო, მთელი აი ოფიციალური ორგანოები ხარც უჭერდნენ და დღემდე ახლა რაზე ვლაპარაკობთ, პირდაპირ იზეწოლა. არა, რაკეთა ევროკავშირში ახლა ბუნებრივია ევროგირებულებებში ევროკავშირის მასშტაბში, თუმცა არა ზოგიერთ ქვეყანაში, ახლა მაგალითად პოლონეთმა უნგრეთმა შექმნეს საკმაოდ სერიოზული ანტილიბერალური ალიანსი. ეს უპირისპირდებიან ამ ღირებულებებს და იმ ღირებულებებს დაუშვათ ოფიციალურად ბრუსელი და ესე ვთქვათ სტრასბურგი ავითარებს, ხო? ბუნებრივია. ურბანი და დაუშვათ იგივე ის ვთქვათ თუნდაც ასე ვთქვათ დუდას და კიდევ თუნდაც იგივე ის მემარჯვენე პოლიტიკური დაჯგუფება, რომელიც არის დღეს იმაში აქვია, ხო? კაჩინსკი იგივე, ხო? ვთქვათ, რომელიც ასევე სწორედ ასე ვთქვათ მე ვიტყოდი ამის წინააღმდეგი და მეც ვიზიარებ ამ მოსაზრებას აბსოლუტურად, მე ასე ვთქვათ, როგორც და პოლონელი მკვლევარი ამ შემთხვევაში აბსოლუტურად ვარ სოლიდარული აი ამ ასეთ პოლიტიკურ დაჯგუფებასთან და როგორც ჩვენ ყველა თორე ჩვენთანანი, ხო? აქედან გამომდინარე, ნახეთ, მაგრამ ეს სხვა არის. ეს არის ინსტიტუციონალური ღირებულებების დამკვიდრება სხვა მეტი და მეორე მეტია ლობისტური გეოპოლიტიკური ლობიზმი. ნახეთ, ამერიკაში ეს ითვლება საბსოლუტოდ მე ვიტყოდი, ეგ გუშინ მქონდა ლექცია ჩაუტარე ჩემს ჟურნალისტებს და საკმაოდ საინტერესო ლექცია გამოვიდა. ანუ ამერიკაში როგორ ხერხდება ლობისტური საქმიანობა. ინტერესა ჯგუფები, ლობისტური საქმიანობა, იქ არის ჩორე მოვლენა. 1987 წლიდან ამერიკაში მქონებს კანონი ლობიზმის შესახებ, რომელიც ოფიციალურად ლეგიტიმურად აძლევს დაუშვათ ნებისმიერ ჯგუფებს, რომელიც ოფიციალურად და ლეგიტიმურად განახორციელონ ის ღონისძიება, რომელსაც ჩვენ ვუწოდებ ლობისტურ ქმედებას. ჩვენთან ეს პრინციპში ჩვენთანაც ეს არის კანონი 96-ში მიღებული. თუმცა ამ კანონშიც მეც მაგ წვლილი მიღებული და გეტყვით საინტერესო მომენტი, რომ 96-ში მე ვიყავი ზურაბ ჟვანია, სპიჩ რაიტერი და ასე ვთქვათ, ანალიტიკოსი და მას უმზადებდა ანალიტიკურ
პირადად ასე ვთქვათ მოხსენებებს და შესაბამისად და ერთხელ ზაფხული იყო 16 წელი და მახსოვს არაფერი ხურა და შემთხვევით ჩამოვიდა ხელში ეს ლობიზმის შესახებ მასალა და გაუკეთა სამგვერდიანი ანალიტიკური მოხსენება და აუტარე ბატონ ზურაბს. მეორე დღეს ბატონმა დამემბარა მითხე ეს რა არისო და დამოვალო გამეკეთებინო დიდი ასე ვთქვათ უკვე მოხსენება 30 გვერდია რომ მოუზადე მე როცა ამიყვანა მითხა რომ ავედი მითხა რომ ეხლა მიდი აბა ესაო დამაკავშირა იურიდიული კომიტეტის მაშინ აპარატის წარმომადგენლებთან ქათეიშვილი იყო მაშინ და მაშინ მითხა რომ უნდა შეეხნებო კანონი 96-ში მაშინაც მიღებული ხან კანონი ლობიზმის შესახებ ასე ვთქვათ რა მაგრამ მართალია ამ კანონს ისე არ უმოქმედია სამწუხაროდ ნუ იმიტომ ერთი ლობისტური კომპანია შექმნა ირაკლი მედაშვილმა და ამით მან მორჩა ეხლა უკვე წამოვიდა ეს ლობიზმის თემა უკვე აქტუალური დღევანდელი პირობებით სხვადასხვა უკვე ეს კი მაგრამ მაშინ არ იყო მაგრამ ნუ ჩვენ ასე ვთქვათ ამ მაშინ ამერიკული სისტემა იყო აბა ხო შევარდნამ და ამერიკული პოლიტიკური მათო სისტემა სახელმწიფო მინისტრი საერთოდ ფორმალური იყო პრეზიდენტი იყო თილიანად მინისტრთა კაბინეტის ხელმძღვანელი საპრეზიდენტო მმართველობა იყო ფაქტობრივად სახელმწიფო მინისტრი იყო ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობა ჰქონდა და ხო მისი აპარატის ზოგადი მთავრობის აპარატის ხელმძღვანელი იყო და ჩვენ ამერიკულ სისტემაზე ვიყავით კონსტიტუციაც ამერიკული ჰქონდა და ასე შემდეგ ხო ბუნებრივია და ამიტომ ზურაბ ჟვანიამაც გადაწყვიტა რომ ეს კანონი ამერიკულისა საკანონმდებლო ისე დაემსგავსებინა ამერიკულ მოდელს გასაგები მიზეზების გამო ხო და აქედან გაჩნდა ეს კანონი ლობიზმის მაგრამ ხოლო საქართველოს ამერიკა არ არის ბუნებრივია ამერიკაში უბრალოდ მოელგო ინსტიტუციონალ და კარგად მოქმედებს ლობიზმის კანონი რა როგორც შიდა ასევე გეოპოლიტიკურ დონეზე როგორ ნახეთ ეს კანონი ლობიზმი მხოლოდ შიდა იმაზე იმაშება რა ქვია რა მოქმედებს რა თქმა უნდა იქ არის ლობიზმის შესახებ მე ნახე სპეციალური აქტები რომელიც დაუშვათ ახორციელებს ამერიკის ეროვნული ინტერესების დაცვას საოგარად აი ამ ლობისტური საქმიანობის ფორმატში და იქ აბსოლუტურად მიღებული ფორმაა აბსოლუტურად იგივე სახელმწიფო სტруქტურები ახორციელებს ამ ლობიზს ასე რომ აქ არაფერი არ არის უჩვეულო ამერიკელები აგიცემენ საკუთარ ინტერესებს ღია ლობისტური საქმიანობის კუთხიდან გამომდინარე შენ გინდა მოგწონს მიიღე თუ არ მოგწონს კი ბატონო მიიღე შენი კონძომები ეს სუვერენიტეტის ის არის უფლება და არავინ არ ზღუდავს ამასთან დაკავშირებით ასეთ ქმედება მიიღო ხო ეს უკვე სხვა მომენტია ამიტომ აი ზოგადად ვილაპარაკოთ თქვათ ხო აქ უკვე ისაა რა ქვია რა მაგრამ მე ვხედავ რომ თანათოლობით ამერიკული ეს უკვე მცირდება ელემენტარულად შემცირდა დაუშვათ ფინანსური ასე ვთქვათ დახმარებები არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ და ასე შემდეგ და საერთოდ ამერიკის ინტერესები კავკასიის მიმართ რაღაცნაირად უკვე ტრამპს საერთოდ იცახნა მოახდინა გვარი შეკვეცა და ეხლა ბაიდენის უსწრაფოდ რაღაცნაირად აღადგინოს ეს ურთიერთობები რაღაცნაირად რა მგონია იცით თლათმასე არ არის მე ვფიქრობ ეხლა 16-ია დღეს და დღეს იქნება შეხვედრა სავარაუდოდ ნუ საკამე წინაზეც თქვი რომ საქართველოს და უკრაინის საკითხს განეხილავენ კომპლექსში რუსეთთან საერთოდ გეოპოლიტიკური ვითარება შეერთებული შტატების ნუ ბაიდენი იძახდა ეს ნობილი დასკას ჯოჯოხეთურ სანქციებს შემოვიღებთო მაგრამ რეალ პოლიტიკა უკვე სხვაგვარად დახვდა მას ვინაიდან და რადგანაც ჩინური სოფლიო პოლიტიკის ცენტრი ნატოშიც კი გაჩნდა ნატოს აი გუშინ კომუნიკეში დაბა ჩინოს სამთავროებისა და სხვა მაკრონმა დასვა კითხვა რომ რუსეთია ნატო და ჩინეთიო და როდის და რა მეხუთე მუხლი როგორ დავაუბროთ ჩინეთს ნამდვილად ანუ მაკრონსაც კი გაუჩნდა კითხვები ხოდაშო იმიტომ რომ სრულიად აბსურდული ვითარებაში აღმოჩნდნენ თვითონ იდეოლოგიურ თვალსაზრისით და ეხლა რუსეთი ამ დროს აწარმოებს ძალიან ისეთ სერიოზულ დიპლომატიურ მანევრირებას მოგეხსენებათ ეხლა რომ იქ პუტინის სიტყვები დოლარიზაციაზე მანამდე კიდე ესე იგი ლავროვი ხელახლა ჩავიდა ვიზიტი ჩინეთში და განაცხადა ესე იგი უპრეცედენტო კავშირი ჩვენ ისე იმ დონის ურთიერთობები დავამყარეთო რომელიცო თავისი სიმჭიდროვითო უფრო მეტია ვიდრე ოფიციალური კავშირიო ორ სახელმწიფოს შორის ახლა ამის უკან ახლა ცხადია იმალება სერიოზული საგნები ახლა ლავროვი არ იტყოდა ამას ლავროვია და ახლა ბუნებრივია ჩინეთის როცა ჩინეთის შესახებ საუბრობ შენ არ შეგიძლია რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ხარ პიარის გულისთვის თქვა რაღაცა და უპასუხისმგებლო სიტყვები წარმოისრულო ხო დღეს სოფლიო პოლიტიკის ცენტრი დიდწილად გადანაცვლებულია აზია წყნარი ოკეანის რეგიონში, სადაც მიმდინარეობს, ესე იგი, იქ ჩვენი ყურადღების მიღმა მიმდინარეობს სამწუხაროდ, ესე იაპონია, ჩინური ამერიკულმა CBS-მას კი დასვა, CBS-მა დასვა, CBN-მა ამასოს, დაუსვა პუტინს კითხვა, აი როცა იყო ეს თქვა, რომ პუტინი მე ყვახეთ უპასუხა ამერიკოს ჟურნალისტებს, ესეთი იყო, ესეთი გასწრა პასუხი, ყვახე პასუხი მაგრამ იქ იყო საუბარი რომ აი რას გააკეთეს პუტინი თუ ჩინეთი დაესხმა ტაივანს
ხო, გასაგები რა უნდა. წარმოგიდგენთ, რა შუაშია ჩინე დაუშვათ პუტინისა და იმას შორის მიდის დაუშვათ ისა რა ქვია ინტერვიუ. და ამ ამერიკელ ჟურნალისტს ეკითხება, ესე ვქოთ, რა ქვია პუტინს დაუშვათ რა როგორ ჩაერევა დაუშვათ წყაროკეანის არსებულ სიტუაციაში. საერთოდ ესე იგი ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობაში ტაივანს აქვს უდიდესი ესე იგი ცენტრალური მნიშვნელობა. ჯერ კიდევ 1978 წელს როცა კისინჯერმა დაიწყო ეს პოლიტიკა, ესე იგი ჩინეთთან ალიანსისა, რუსეთის საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ და ჩინეთის გაძლიერება წავიდა ტექნოლოგიების შეტანა და ასე შემდეგ და ამგვარად. მაშინვე იდგა საკითხი ტაივანის შესახებ და შეგახსენებთ რომ ვალდებულება იქნა აღებული შეერთებულ შტატების მიერ რომ ტაივანის რეინტეგრაცია ერთიან ჩინეთში მოხდებოდა 2020 წლისთვის ეტაპობრივად. მოვიდა ეს 2020 წელი ესე იგი მაგრამ ეს არ მოხდა. გადაიწია ამ ვადამ ამერიკელებმა იციან რომ ჩინეთი ამ დინამიკით 2035 წლის თვის გახდება მსოფლიოს პირველი ეკონომიკა ყველა შემთხვევაში თუმასხელი არ შეუშალეს. შესაბამისად აი თელი ეს წინააღმდეგობები აი ბაიდენ-ტრამპ შორის წინააღმდეგობები ჩინეთის საკითხზე სხვათა შორის იყო განპირობებული ამ დილემით რომლის წინაშედაც აღმოჩნდა ჰეგემონი სახელმწიფო რა უქნან ჩინეთს რა რითმოერიონ ასე ვთქვათ ამ ტენდენციას ხო და ახლა ტაივანი და ჩინეთს ამავე დროს ხელში უჭირავს თავარი კოზირი და ეს თავარი კოზირი არის დოლარი. რა თქმა უნდა. და ესე იგი ჩინეთის მზარდი ეკონომიკური ესე იგი სიმძლავრე რომ და ჩინეთს შეუძლია ძალიან მალე დოლარი ჩინეთი აშვება ისეთ აკეთებს მასობრივ და ინტენსიურ შესყიდვას დოლარების აკონსერვებს და აკეთებს სტრატეგიულ რეზერვებს და აეძულებს ამერიკას რომ მოხდეს ემისია. ესეც არის კიდე უამრავი გეოეკონომიკური დივერსია. გეოეკონომიკური ჩინეთი მოქმედებს როგორც აქამდე იყო რომ დაუშვათ ორ დიდ სახელმწიფოს ჰქონდა მეტატექნოლოგიების გამოყენების საშუალება, ანუ ესე იგი ინტეგრირებას ნიშნავს. აი ინტეგრირებული მოქმედების უნარი ყველა სახელმწიფო უწყებს. ახლა ჩინეთს ჩაკეტა დოლარის გადინების გზები. ეხლა მაგალითად ჩინეთიდან საქართველოსთან ნებისმიერ დოლარის გადამოვლისხმა ფაქტობრივად შეუძლებელი, ანუ დოლარის გადინების. ხო, გადინების ტექნოლოგიები ჩაკეტილია. ხო და ესე იგი, ახლა სხვათა შორის, როდესაც იყო ანკორიჩი შეხვედრა, ბევრი ანალიტიკოსის აზრით, ჩინეთის პოზიცია იყო იმგვარი, რომ 2025 წლამდე ის არაფერს აკეთებს დედოლარიზაციისთვის, რას ნიშნავს დედოლარიზაცია? ევრაზიის 2 მილიარდ ნახევრიანი ფაქტიურად სივრცის უზარმაზარი რესურსებით, ანუ რუსეთი, წარმოვიდგინოთ, ჩინეთი, ირანი, ექსიუცე, პაკისტანი, უამრავი სხვა წულწული ასე ვთქვათ, სახელმწიფოები, ზოგი 120 მილიონიანია და ზოგი 250 მილიონიანი, მაგალითად ინდონეზია 270 მილიონიანი, ხო? აი ამ სივრცეზე ალტერნატიული სარეზერვო ვალუტის შემოღება. ანუ ის უარს ამბობს ამაზე იმ შემთხვევაში თუ ამერიკელები 2025 წლისთვის გადადგავენ ნაბიჯებს რომ მოხდეს ტაივანის დაბრუნება. ტაივან ტუმბაო, ანუ ესე იგი ტაივანი ერთი სხეულის თუ ერთი დედმამიშვილი ტაივანი, ასე რომ ვთქვა. ერთ ძირიანი ხო, ერთ ძირიანი და ერთი ფესვი. ტუმბა არის ჩინეთის ფესვი. ეძინა უტრობნი, რუსულად რომ ვთქვა, ხო? ერთი მიდან დაბადებული. ერთი მშობლიშვილები, ასე ვთქვა. დედმამიშვილები. აი 25 წლამდე. ახლა შესაბამისად აი ეს რუსულ-ამერიკული მოლაპარაკება თუ ის დამთავრდა წარმატებით, მოლაპარაკებით უფრო სწორედ გულისხმობ მულტისექტორალურ შეთანხმებას და ამ მულტისექტორალურ შეთანხმებაში ახლა ჩვენ რომელ სავაჭრო ობიექტი ვიქნებით? რუსეთი და ჩინეთი აპირებენ SWIFT-ის ანალოგიური საგაზაფხულო სისტემა შემოიყვნენ. ანუ SWIFT-ის ანალოგიური, უკვე შექმნილია, მგონი დაპირებულია. არა, კი, მაგის პროგრამული ეს. კი, ეს არის. ასევე რუსეთმა მიცა ჩინეთს ტექნოლოგიები ინტეგრირებული თავდაცვის სისტემებისთვის, ანუ საჰაეროთა გადაფარვა მთლიანად და ასე შემდეგ. რაც საბჭოთა კავშირს და ამერიკას ჰქონდა მანამდე, რაც როცა საუბარია ესე იგი ვის ეკონომიკურ საკითხებზე, ეს იმდენად ძვირიანი მომსახურება, იმდენად ძვირიანი რამ არის, რომ ძნელია შეაფასო ფულით.
შესაბამისად გასაგებია რომ რუსეთის ესე თქვა თამამი ტონი განპირობებულია იმით რომ მას აქვს უზღვავი ფინანსური რესურსების იმედი ჩინეთიდან ინვესტიციის თავის პრობლემებს წყვეტს ჯერჯერობით. აი ეგეთი ვითარება, ამიტომ ძალიან ამით გვინდა დავამთავროთ ჩვენ დღევანდელი შეხვედრა და მე ბატონ ვახტანგთან ერთად ვისაუბრებთ იმაზე რა შედეგებით დამთავრდება ბაიდენ-პუტინის მოლაპარაკება ჩვენთვის გული. მინდა რომ ერთი საკეს გადაცემა დავუთმოთ მთლიან გადაცემა დავუთმოთ ავღანეთის არსებულ სიტუაციას. კი ბატონო, ძალიან შეიძლება ჩვენ პირდაპირ შევიხოს. და მე მინდა აუხსნა რატო როგორ ამას მე გავშლი კარტებს უკვე იმაში. აუცილებლად. ავღანეთზე მინდა რომ ცალკე გავაკეთოთ ისა რა ქვია რა. ჩვენ ძირითადად დემაგოგებლებო ესე იგი ვიმყოფებით დედამიწაზე, პლანეტა დედამიწაზე, რომელიც დაპატარავდა და ნებისმიერი ესე იგი ეს პეპელას ეფექტი ნებისმიერი დაუშვათ შეერთებულ შტატებში იქნება ავღანეთში, რუსეთში თუ და ავსტრალიაში მოქმედებს ჩვენზეც. ჩვენთან მიმდინარე მოვლენები მოქმედებს იქით. აი მაგალითად ბრაიან ბრაუნი არის ჩამოსული ჩვენთან სტუმრობს დღეს ეგ პრესკონფერენცია პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს და მან თქვა რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში კონსერვატორებს დღეს დროშა ტყავთ ვიქტორ ორბანი რომელიც ნუ სულ უფრო და უფრო მეტი ამერიკელი კონსერვატორისთვის ლამის ბელადად სამაგალითოდ გადაიქცეს ეს მაშინ როდესაც სანამ ევროპის PPP-დან ანუ ევროპის სახალხო პარტია ევროპიდან გამოაგდებდნენ ფიდეს ანუ მის პარტიას ხო ითვლებოდა რომ ანუ ახლა შეიძლება მასთან ურთიერთობა ახლა ორბანმა ისეთი რეფორმები გაატარა თურქეთში, უნგრეთში, რომელიც მისაბაძია ჩვენთვის ეს ოჯახის დახმარება, მიხეილ შეწყობა, ეს LGBT და გენდერული თემატიკასთან მიდგომა სახელმწიფოს და ამის აგრძალვა ამ პროპაგანდის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უნგრეთი დღეს არის ალბათ ერთ-ერთი სამაგალითო მაგალითი პოლონეთთან ერთად ცხადია. თუმცა პოლონეთში უფრო ძლიერია ლიბერალური ესე ვთქვათ მემარჯვენე კონსერვატორებს საკმაოდ პოზიციურ გავეძებთ. ჩვენები იგებთ, ჩვენები არიან. ჩვენები იგებთ. ასეთ საინტერესო მოვლენები ვითარდება ძირფასო ტელემაგურებლები უყურეთ სალტეს, გამომიწერეთ, მოიწონეთ ეს სტიმულია და მატერიალი. აბსოლუტურად. კიდევ რაღაცები გავხსნით. კი ბატონო. კარგად ვზანდებოდეთ.